Ღია პოლიტიკური მხარდაჭერა საქართველოს ბათუმში ალიანსის პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიმღები ჩრდილო-ატლანტიკური საბჭო იმყოფება გაიმართა ნატო საქართველოს კომისიის სხდომაც მანამდე პრემიერ-მინისტრი ალიანსის გენერალური მდივნის მოადგილე შეხვდა ხვალ პრეზიდენტთან პარლამენტის თავმჯდომარესთან დეპუტატებსა და მთავრობის წევრებთან შეხვედრები იგეგმება. Могаушире Элчебма, Болу Хутицлис Гамолубаши, НАТО Сакартвелос Арсебити Пакетис Парглебши, Михце улица Арматеба Шеяпасес. Гадацкда миси Ганахлеба да Гаумджобесебац. Могаушире Элчеби Древандел Шеходрас, НАТО Сакартвелос Хоулис Монцоли да Гангдзобити Уртиертобебис, Гамухатулеба да Пасебен. Куэрнис территорию Унтлианова Садастуребен да Русец Валдебулебебис, Шесрулебис Кайнац Моуцодебен. НАТОС делегация генералурим дивнис моадгилис хамзганелобит сакартолоши алиасис 39 წევრი ქვეყნის წარმომადგენლით ჩამოვიდა. Чрдило атлантикур сабчос сакартолом დღეს მეხუთე думас пинцла. НАТО сакартолос комиссиис хдомазе ганцхадебеби рандомიმე მიმართულებით გაკეთდა. Საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა შავი ზღვის უსაფრთხოება იყო. Კაფიო განცხადებები გაკეთდა ნატოს генералурим дивнис моадгилис მიერ რუსეთთან და რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით. Исаубрес сакартолос ролзец НАТОС миссиებში. Ჩვენ მაღალ შეფასებას ვაძლევთ იმ წვლილს, რომელიც საქართველოს ევროატლანტიკურ უსაფრთხოების სფეროში შეაქვს. Ბოლო წლებში ნატოს ლიდერებმა დაადასტურეს ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი. Ჩვენ ვაგრძელებთ მოწოდებას რუსეთის მისამართით, რათა გაიყვანოს ჯარები საქართველოს ოკუპირებული რეგიონებიდან. Პატივის წეს საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისო და აღიარებულ ფარგლებში. Აღნიშნული ვიზიტი გახლავთ ძალისხმევა გავაძლიეროთ საქართველოსთან ურთიერთობები. Имиствис, რომ უზრუნველყოთ, რომ შავი ზღვა იყოს სტაბილურობის და უსაფრთხოების წყარო რეგიონში. ნატოსთან მტკიცე ურთიერთობა არის საფუძველი საქართველოს საგარეო პოლიტიკის და მისი უსაფრთხოების. ეს ვიზიტი, რომელიც ხორციელდება ბათუმში, არის სიმბოლური, რამე თუ სულ ახლა ნატოსა და საქართველოს თანამშრომლობაში გაჩნდა ახალი სივრცე, რომელიც ეხება შავი ზღვის უსაფრთხოებას. Ჩვენ ყველას გვესმის, რომ უსაფრთხო შავი ზღვა არის უსაფრთხო ევროატლანტიკური სივრცის გარანტია. Ვიდრე ნატო საქართველოს კომისიის სხდომა გაიმართებოდა, შედგა პრემიერ-მინისტრისა და ნატოს გენერალური მდივნის მოადგილის პირისპირ შეხვედრა. შეხვედრაზე ითქვა, რომ ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსი მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოში მიმდინარე დემოკრატიულ რეფორმებს. ხაზი გაესვა თავდაცვითი ინსტიტუტების ეფექტურობის გაზრდისა და თავდაცვის ძალების მოდერნიზაციის კუთხით მიღწეულ პროგრესს. განიხილეს შემდგომი სამოქმედო ნაბიჯებიც: როგორ უნდა გაძლიერდეს პრაქტიკული თანამშრომლობა და პარტნიორობა შავი ზღვის რეგიონში. მოგვიანებით გაიმართა პრემიერ-მინისტრისა და ნატოს გენერალური დივნის მოადგილის ერთობლივი პრესკონფერენციაც. Საქართველო ასრულებს ყველა ნაკის რვალდებულებას და თქვენც არაერთხელ აღნიშნეს და ამაზე თანხდება ნატოს ალიანსის წევრი ყველა ქვეყანა. Შესაბამისად, მოხდება თუ არა ამ პროგრესის ასახვა ლონდონის ლიდერთა შეხვედრაზე. Ფიქრობ, რომ ლონდონის ლიდერების შეხვედრა კარგი შესაძლებლობა იქნება საქართველოსთვის წარმოადგინოს საკუთარი თავი. ეს იქნება საჯარო ფორუმი. საქართველოს ექნება საშუალება ისაუბროს საკუთარ პოზიციაზე, ისაუბროს ნატოს, ილაპარაკოს საკუთარ პროგრესზე და რეფორმებზე. საქართველოს გაწევრიანება, ინტეგრირება ნატოში არის მიმართული რეგიონალური და გლობალური უსაფრთხოების ხელშეწყობისკენ და არა ვინმესთვის საფრთხის შექმნისკენ. Შესაბამისად, ეს ის ძირითადი მიმართულებებია, რაზე დაყრდნობითაც ჩვენ ვადგავართ, როგორც ჩვენი დემოკრატიზაციის, ასევე ეკონომიკური განვითარების და საერთოდ ქვეყნის ევროატლანტიკური მიმართულებით განვითარების გზას. ექსპერტებს მიაჩნიათ, რომ საკითხებს, რომელიც ნატო საქართველოს კომისიის სხდომაზე განიხილეს, ქვეყნის უსაფრთხოებისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. მათივე თქმით, ეს ვიზიტი ნათელი დადასტურებაა იმის, რომ ნატო მხარს უჭერს საქართველოს ალიანსში გაწევრიანების გზაზე. Ზღვაზე უსაფრთხოება გახდა ძალიან მნიშვნელოვანი ნატოსათვის. ჩვენი ჩართვა ესეთ რეგიონულ საკითხებში და ხაზგასმა იმისა, რომ ჩვენ ვართ შავი ზღვის ქვეყანა, რომელსაც თავისით კერძო კონკრეტული როლი მიენიჭება, ეს ძალიან დიდი საქმე არის. რუსეთი მაქსიმალურად შეეცდება, რომ ხელი შეუწყოს დაქსაქსულობას და საზოგადოების ფრაგმენტაციას. უკიდურესად მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს საზოგადოების მაქსიმალური კონსოლიდაცია ჩვენი საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის ამოცანების მთავარი პრიორიტეტების გარშემო. დღის ბოლოს ნატოს გენერალური მდივნის მოადგილე ბათუმში შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდა. ახალგაზრდებთან როუზ გოტმიოლერმა საქართველოს წინაშე არსებულ გამოწვევებზე, მათ შორის სასამართლო რეფორმასა და საარჩევნო სისტემაზე ისაუბრა. ჩრდილო ატლანტიკური საბჭო ხვალ პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს, პარლამენტის წევრებს და მთავრობის წარმომადგენლებს შეხვდება.